დიდმადლობა ბატონო პრეზიდენტო მოხსენებისთვის ჩვენ საქართველოს პარლამენტმა მოვისმინეთ საქართველოს პრეზიდენტის მოხსენება ქვეყნის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე მოგეხსენებათ ჩვენი რეგლამენტით მოხსენების შემდეგ გათვალისწინებულია შესვენება ხოლო შესვენების შემდეგ შედგება პარლამენტში რეგისტრირებული ფრაქციების ხელმძღვანელების გამოსვლები. ჩვენ გვაქვს ჯერ არ დასრულებულა სხვა კოლეგებო, ძალიან გთხოვთ პატივიცეთ პარლამენტს, დავიკავოთ ადგილები. მადლობთ. შესვენების შემდეგ ფრაქციების ხელმძღვანელებს ექნებათ საშუალება 12 ფრაქციიდან თითოეულს 15 წუთის განმავლობაში გამოხატონ თავიანთი პოზიციები იმის თაობაზე, რაც მოვისმინეთ. ჩვენ მოვისმინეთ ერთი მოხსენება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მისი გააზრება და გაგება იქნება განსხვავებული სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან, ასე რომ იქნება საინტერესო იმის გაგებაც, თუ რა გავიგეთ ჩვენ, ბატონო პრეზიდენტო. მე მინდა მაყოფილებით აღვნიშნო, რომ სულ რაღაც ერთი თვის შუალედში ამ დარბაზში საქართველოს პარლამენტს ჰქონდა საშუალება მოესმინა საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის მთავრობის პროგრამის წარმოდგენის დროს. ახლა მოვისმინეთ ჩვენ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა და მე პირადად მინდა მაყოფილებით აღვნიშნო, რომ დავინახეთ ძალიან ერთიანი და ერთნაირი მიდგომები, პათოსი, ხედვა ქვეყნის განვითარების, ძელვადიანი სტრატეგიის, უახლოესი პრიორიტეტების. ეს არის დამაიმედებელი კონკრეტულად იმისთვის, რომ ქვეყნის სხვადასხვა კონსტიტუციურმა ორგანოებმა, ინსტიტუტებმა ღიად საჯაროდ გაუზიაროთ აზრი ერთმანეთს და ამასობაში გამოხატოთ ერთიანი სახელმწიფოებრივი პოზიციები. უფრო დეტალურად და უფრო კონკრეტულად დღეს ამ დარბაზში პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლები ისაუბრებენ. მე მინდა კიდევ ერთხელ დიმადლობა მოახსენო სტუმრებს, რომლებიც დღეს ჩამოვძადნენ ჩვენთან პარლამენტში პრეზიდენტის მოხსენების მოსასმენად, მთავრობის წევრებს, სასამართლოების თავმჯდომარეებს, ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი გვესწრება, აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი, სხვა უწყებების წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მადლობას მოგახსენებთ. საზოგადოებას, რომელიც დარწმუნებული ვარ, ბევრი ვისაც საშუალება ჰქონდა თვალსადევნებდა დღევანდელ გამოსვლას. დიდი მადლობა.